მე ვარ სანდრო ბერიძე, 9 წლის. ვსწავლობ მე-16 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და კომპიუტერული თამაშები. უკვე ერთი თვეა ფეხბურთს ვთამაშობ ბათუმის სიტიში. პირველ დღეს რომ მივედი, არავის არ ვიცნობდი და ნერვიულობდი. ძალიან კარგი გარემო დამხვდა და ბავშვებსაც ძალიან მალე დავმეგობდი. მე ვთამაშობ მარჯვენა მცველის პოზიციას. მე მინდოდა ამ პოზიციაში მდგომა და მწვრთნელმაც დამაყენა. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობაა ბურთის სწრაფად ატანა და სწრაფი შეჭევის წამოწყება. ჩემი ყველაზე კარგი საფეხბურთო თვისებაა ბურთის ართმევა. კი ვარ მცველი, მაგრამ მიყვარს გოლების გატანაც. ჩემს კარიერაში 38 გოლი მაქვს გატანილი. ერთი გოლი გამოვიდა ყველაზე ლამაზი. მაგრამ დავარტყე ჯარიმა და ბურთი შევარდა მარჯვენა ცხრიანში. მეკარე გადახტა, მაგრამ ვერ აიღო. სიტიში გვაქვს შავი ფერის ფორმები. მე მინდა მქონდეს თეთრი ფორმა. უკან დაიწერო შვიდიანი და ბერიძე. საქართველოს ნაკრებშიც ვითამაშებდი 7 ნომრით. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია მიქა ვტოძე. საყვარელი გუნდია რეალი. კარგი ფეხბურთელი რომ ვიყო, ჩემი კარიერა ასე წარმომიდგენია. ჯერ თამაშს დავიწყებდი დინამო ბათუმში. გადავიდოდი ნაპოლში. ნაპოლიდან მანჩესტერში. მანჩესტერიდან რეალში. თუ კარგი ფეხბურთელი გამოვდი, ვითამაშებ 51 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ გავხდებოდი მწვრთნელი. დიდი სიამოვნებით გავხდებოდი ნაპოლის მწვრთნელი. თუ ფეხბურთელი ვერ გამოვალ, გამოვალ სტომატოლოგი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი პოლიციელი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ მყავს კარგი კლასელები, მყავს კარგი მასწავლებლები, არის სტადიონი და ყავს კარგი დირექტორიც. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ლევანი. ყველაზე ცელქია გაბრიელ ნოღაიდელი. ყველაზე ჭკვიანია გუგა ნიქაბერძე. ყველაზე მშვიდია ბარბარე დავითაძე. მე ვარ ყველაზე სიმპათიური და ნიჭიერი. ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს. იმიტომ არ მყავს შეყვარებული, რომ ჯერ შესაფერისი გოგო არ შემხვედრილა. ბოლოს შეყვარებული მყავდა ბაღში, მაგრამ სახელი არ მახსოვს. წორს რომ მოვიყვან, ვიქნები 23 წლის. შვილებს დავარქმევ გიორგის, ლუკას და ანას. ჩემ ცოლს დავარქმევ ლამზირას. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია ნინო მალაზონია. იმიტომ რომ ლამაზია, გაკვეთილებზე არ ყვირის, გვეხმარება ბავშვებს და ყველას კარგად გვექცევა. ახლა მინდა ვიყო 13 წლის, იმიტომ რომ ვიყო ჩემ ძმაზე დიდი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა და ჩემი ძმა. მეტი და-ძმა არ მინდა, იმიტომ რომ ჩემი ძმაც კარგად მიშლის ნერვებს. ჩემი ძმა არის 12 წლის და ჰქვია გუგა. ის არის მხიარული, უყვარს ლამაზად ჩაცმა, უყვარს ფეხბურთის თამაში. ჩემი აზრით გუგა რო გაიზრდება, გამოვა ექიმი. მამიკო არის შრომელი, გულხვი და მოსიყვარულე. დედიკო არის ლამაზი, თბილი და მზრუნველი. ძალიან მიყვარს დედიკოს შემწვარი კარტოფილი. ჩემი საყვარელი საჭმელია სოვზი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს იმერულ ხაჭაპურს. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს საქართველოს გავაერთიანებდი. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი იტალიაში. ჩემი ოცნების საჩუქარია სქროლი. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. რომელი სუპერ ძალა მინდა რომ მქონდეს? მე მინდა მქონდეს სისწრაფის სუპერ ძალა. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელია მისი საყვარელი თამაში? მე მაგალითად ძალიან მიყვარს კომპიუტერული თამაშები. ჩემი საყვარელი კომპიუტერული თამაშია GTA. ჩვეულებრივი თამაშებიდან ყველაზე მეტად მიყვარს დამალობანა. ბედნიერება არის, როდესაც ბევრი მეგობარი გყავს, მოულოდნელად რო რაღაცა გაგიხარდება, ან რაღაცას რო გაჩუქებენ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.